გამარჯობა მეგობრებო. დღეს ჩვენთან არის სტუმრად ადამიანი, რომელიც გველაპარაკება იმაზე, რაც ყველაზე მეტად გვიყვარს ჩვენ და ბავშვობიდან გვიყვარდა. ეს არის ნახატი ფილმები, რომელსაც ანიმაციური ფილმები, მულტიპლიკაცია ქვია და ათასი სხვა. ეს არის ნახატი ფილმები. მინდა გითხრათ, რომ არსებობს რაღაც ამოუცნობი საიდუმლო, რომ ბავშვები, რომლებიც ჯერ სამყაროს კარგად არ იცნობენ, ლაპარაკი არ იციან, მაგრამ აი რა მონუსხოლივით უყურებენ გამოსახულებას ტელევიზორს ან კომპიუტერს, რომელშიც მიდის ნახატი ფილმი, ნახატი სადაც არის, განსაკუთრებით ნახატი. რა თქმა უნდა, დიდი სიამოვნებით უყურებენ თოჯინების, ასე ვთქვათ, თოჯინურ ფილმებს, მაგრამ ნახატს კიდე განსაკუთრებით მონუსხოლად უყურებენ, მონუსხოლებივით უყურებენ. ამაში არის ძალა რაღაც სხვანაირი, რაღაც რელიგიური, რაღაც ხატს, ნახატს, რაღაცა სხვა მნიშვნელობა აქვს ადამიანისთვის. ის გადაყევხარ, ამ ნახატს გადაყევხარ სადღაც უსასრულობაში. ეს ბავშვებმა იციან, გრძნობენ ამას ბავშვები და ჩვენი ბავშვობა რო გავიხსენოთ, შეგვიძლია ასე ვთქვათ, მივიდეთ სწორედ ამ დასკვნამდე, რომ რაღაც ძალიან დიდი საიდუმლო დევს ნახატში, მით უმეტეს თუ ის ნიჭიერია, მით უმეტეს თუ ის მოძრაობს. აი მოძრავი ნახატები ეკრანზე სწორედ არის ნახატი ფილმები. დღეს ჩვენთან მოვიდა სტუმრად შესანიშნავი სპეციალისტი ამ საქმის, რომელმაც როგორც მოყვარულმა დაიწყო, რა თქმა უნდა, ყველა ჩვენ ვიწყებთ როგორც მოყვარულები, მერე გახდა ძალიან სერიოზული პროფესიონალი და ძალიან კარგი მცოდნე საერთოდ ნახატი ფილმებისა და საერთოდ ძალიან კარგი კინორეჟისორი, დიმიტრი ბუთლიაშვილი. გამარჯობა ჩემო დიმა, როგორ ახარ ჩემო გარდა? პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით. მე მინდა გითხრათ, მეგობრებო, რომ სანამ დავიწყებთ საერთოდ ნახატ ფილმებზე ლაპარაკს, მე მინდა გითხრათ, რომ მან გადაიღო პირველი კლიპი, ნახატი კლიპი, მულტიპლიკაციური ქართული კლიპი, გადაიღო დიმა ბუთლიაშვილმა, რომელიც, მოდით ახლა ნახოთ ეს ფილმი და მერე ვილაპარაკოთ დანარჩენ თემებზე. ჩვენ როცა პატარა ბავშვები ვიყავით, გვიყვარდა ღრუბლებში ფრენა. მახსოვს რომ პატარა გოგონაც მიყვარდა, სიცილით იცოდა რბენა. ჩვენ ერთად უცქერდით ღრუბლებს, ვარდისფერ და ზღაპრულ ღრუბლებს. მაგრამ ყველაფერი რა უცებ გათავდა, თვალებში სინათლე ჩაქრა. ბავშვობაც წავიდა გაქრა, ბავშვობაც წავიდა გაქრა, ბავშვობაც წავიდა გაქრა. დიმა, ჩვენიერი ფილმი ვნახეთ ახლა ჩვენ. ეს იყო პირველი და ამის მერე ძალიან ბევრი და ძალიან ბევრი კარგი გაკეთდა. მე გთხოვდი, იქნებ გითხრა, როგორ მიხვედი აქამდე, როგორ გააკეთე, საერთოდ რატო გააკეთე ეს, რა ჩანაფიქრი იყო? ხო, ეს კლიპი კი ირაკლი გიგაური იყო, ესეთი საოცარი ნიჭიერი ახალგაზრდა. ახალგაზრდა გარდაიცვალა, ანსამბლი ჰქონდა ბიჭები როკენროლიდან და 22-23 წლის ასაკში იყო, რომ ასე ვთქვათ, აგესრულა და მის ხსონას მიუძღვენით უფრო. ერთ-ერთი პირველი ქართული ესეთი ანიმაციური კლიპია და რაღაც ესეთი ნოსტალგიური განწყობის ბავშვობასთან დაკავშირებული რაც ნახეთ. მაგრამ თვითონ ჩვენ ანიმაციაზე რო ვთქვათ, ეს ხელოვნება, ქართული ანიმაცია, აი ახლა იმ პერიოდში, აი წელს, მომავალ წელს, ეს საიუბილეო ჟამი აქვს.
80 წელს გახდა დაარსებიდან. ე 29 წელს, 30 წელს გადაიღეს პირველი ნაბიჯები გადადგეს ხელოვნების ამ დარგში საქართველოში, რომელიც ახალი აღმოჩენილი იყო მსოფლიოში. Да თვითონ სოფლიო анимаცია, როგორც კინემატოგრაფიული მიმართულებით, როგორც კინემატოგრაფიის ერთ-ერთ დარგს და თან აბსოლუტურად განსხვავებულს ამტკიცებენ და დაამტკიცეს კიდეს მულტიპლიკატორებმა, სოფლიო მულტიპლიკატორებმა ამ აწლებს განმოში, რომ მსგავსი გამოხატულებისა ორივე ეკრანზე უყურებთ, მაგრამ სულ სხვა ხელოვნება анимаცია. Რაღაც ტექნიკური ხასიათებით მსგავსია, მონტაჟი ჭირდება, მუსიკის დადება, გარხმოვანება ის, მაგრამ თვითონ გამოხატულებით სულ სხვა არის, ესა ნატურა, შეგარი ბუნება არის. ნატურის, კინო ვიცით რაც არის, ნატურის მხატვრულად გადმოცემა და ეს არის მთლიანად მხატვრობა, анимаცია. თქოდა თან რაღაც ის საოცარი არის მთელი თავისი არსებით ამ ეს არის დამსახურება თვითონ უდიდესი მსოფლიო მულტიპლიკატორების მარჩვენის ჩვენი ქართველების რომ შექმნეს რაღაც მიხვდნენ იცი მოძრაობის დანახვის განცდა ხატრებს ყოველთვის ჰქონდათ ანტიკური პერიოდიდან ქანდაკებსაც აკეთებდნენ და მოძრაობაში სპორტსმენები ისინი ბერძნულ ლანაკებზე იყო ეს მოძრავი რაღაც ნახატები უფრო არქაულ პერიოდში კედლებზე იყო დახატული ეს მამონტებთან ბრძოლა და იქ მონადირეების ეს ყველა მიცით ეგვიპტელებს ჰქონდათ კიდე სხვადასხვა ნახატები მოძრაობაში გამოხატული და აი უკვე რატომ ეს პატარა ისტორია რომ მოყვეთ, რაც ნამდვილად საინტერესოა. მე-18 საუკუნის შუა პერიოდში, ეხლა სახელები ისინი ბოდიშხელა ყველასი არ მახსოვს, რა თქმა უნდა, ხლა, მაგრამ მე-18 საუკუნის შუა პერიოდში ერთ-ერთი ბელგიელი მათემატიკოსი იყო. მაგეთი დამსახურება მათემატიკოსის ფიზიკოსების და მიხვდნენ, რომ რაღაც ისეთი დანადგარი გააკეთეს, სტროპოსკოპი დაარქვეს და ამოძრაებდი, ატრიალებდი ამ დისკს, რომელზეც იყო დახატული მოძრაობის სხვადასხვა ფაზები. და გარკვეულ რაღაც ჭუჭურტანაში უნდა გაგეხედა და იქიდან ხედავდი ამ პერსონაჟის სირბილს, ან სიარულს, ან ჩიტის გაფრენა. და თავიდან დაიწყეს მიეცა სახე როგორც ტექნიკური სათამაშო. ეს გაუკეთეს დიდგვაროვნებს და ისინი საოცრად ერთობოდნენ ამ მეფეებს. ხო, მერე მიიღო ატრაქციონის სახე უკვე მე-19 საუკუნეში, უკვე უფრო განავითარეს შემდეგმა მეცნიერებმა და შიგნით ჩაიხედავდი, ესეთი ის იყო რაღაც დანადგარი და ჩემ ბავშვობაში იყო ეს თბილისში, მე მგონი, კარგი იქნება რომ ეხლაც დავდო. საბავშვობა. ხო, გადაიხდიდი რაღაც ისე ჩა. გადაიხდიდი და ატრიალებდი და შიგნით რაღაც სხვა სიჩქარეზე. კი, ხო, რაღაც მოძრაობა იყო. ცხენების ჩენება იყო. კი. ბავშვების სირბილი იყო მოძრაობა, რაც კი მოძრაობასთან იყო. კი ბატონო, ხო და აი უკვე ატრაქციონის სახე მისცეს, უკვე რაღაცა შემოსავლის წყაროს გაჩნდა ზოგიერთებისთვის. ბავშვებისთვის ძალიან დიდი ეფექტი იყო. საფრანგეთში, ამერიკაში, რუსეთში, აქაც ჰქონდათ ერთი ჩამოტანილი, ჩამოიტანეს ერთი აპარატი. განვითარდა, რა თქმა უნდა, ეს ყოველივე განვითარების მდგომარეობაში იყო, იმიტომ რომ აღმოჩენილი იყო, აი აღმოჩენის ეს ესეთაც მთელი ატმოსფერო უკვე მძვინვარებდა და აი უკვე მოვიდა ჟამი 1908 წელია, 7 წელია და უკვე ეს კინემატოგრაფიული აღმოჩენა ამ მულტიპლიკატორული ნიჭიდან ადამიანმა დაინახეს. ემილ კოლი იყო ესეთ ფრანგი კარიკატურისტი. ონზორ მაკე იყო ამერიკაში. ხო და შექმნეს პირველი ანიმაციური ნახატი ფილმები როგორც ეკრანზე გასაშვებ, მაგრამ მანამდე ჯერ კიდევ კი მანამ ლუმიერები ამ ყოველივეს ხალხს პაპუცინების ბულვარში გადარევდნენ ამ თავის მატერიალის შემოსვლით და ასე შემდეგ. მანამდე ემილ რეინო იყო ესეთი მხატვარი, რომელმაც კინემატოგრაფიის გამოსვლამდე 5 წლით ადრე შექმნა ესეთი რაღაც საოცარი ოპტიკურ თეატრს ეძახდნენ. და აჩვენეთ 5-6 ფილმი ქონა გაკეთებული. ამბობენ კინო მაშინ იყო მოგონებულიო. კი. ამბობენ და ლუმიერებს ართმევენ უფლებას იყვნენ ლუმიერები. ეს ძალიან საკამათო. და ის პიეროს და არლეკინის და კოლუმბინას რაღაც სცენები იყო, რომ ეს ორივე შეყარებული ამ კოლუმბინაზე და დუელი ერთმანეთში და რაღაც საოცარი. ფოტოგრაფიას ეძახ. 10 წუთამ მოძრავ ფოტოგრაფია. ხო, 10 წუთამდე იყო ხათაშორის 17 წუთამდე ეს ისა დიდ ფირებზე რაღაც ატრიალებდა ეს კაცი რაღაც საოცარი. ძალიან საინტერესო, ძალიან სასაცილო და. კი და აი რო შემოვიდა უკვე კინემატოგრაფია, როგორც ვთქვით 1908 წლებში, 7 წლებში, აი ამ დალოცვილმა ირონებებმა წარმოადგენს უკვე მსოფლიოს წინაშე პირველი ნახატი ფილმები ეკრანზე
და აქედან დაიწყო უკვე აი ამ სახით პირდაპირ ზესულა მულტიპლიკაციამ სოფლიოში. ხო და ხომ ნახეთ, აი 8 წელი და 20 წელიწადში უკვე საქართველოში დაიწყო ეს ამ ხელოვნების საქმე. ხო, მიუხედავად იმისა, უფრო ადრე დაიწყებოდა. რო მაგრამ იყო რევოლუციები, იყო გასაბჭოება და არავის არ ქონდა მაგის თავი. არა, მაგრამ მაინც ქართული კინოსკენ მიდრეკილება აქვს, ძალიან სერიოზული მიდრეკინოსკენ ქართველს და განსაკუთრებით ანიმაციისკენ. კი, კი, განსაკუთრებით. პირველი ანიმაცია არგონავტები მოგიყევი, არაჩვეულებრივი ფილმი. ნუ ეს ხომ ბევრისთვის ცნობილია და საერთოდ უნდა იცოდეს ჩვენმა ძირფასმა თანამამულებმა, რომ ქართული მულტიპლიკაციის დაარსება დამკვიდრება ძვირფასი პიროვნების ვლადიმერ მუჯირის დამსახურება და გუდიაშვილი ლადო გუდიაშვილი კი ბატონო და თქმა უნდა ეს უნდა მეთქვა დამასწარი მადლობა თან შემახსენეს ფოტოშოპს 30-იან წლებში დაიწყო უკვე პატარა აგით ფილმების კეთება ლადო მუჯირმა 20 წლის ბიჭი იყო და უნივერსიტეტში სწავლობდა და დაანება იმას თავი და მოვიდა აი რაღაცა შეყვარებული იყო მულტიპლიკაცია უკვე არსებობდა პატარა ორთქმავალი ვილი დისნეის პირველი ხმოვანი ფილმი 24 წელში გადაღებული ხო და აი ამან საერთოდ გადარია ხალხი რა ამიტომ მადამდე ხო მუნჯი იყო მულტიპლიკაცია როგორც კინო მერე ხმოვანი და ხმოვანი პირველი ხმოვანი ფილმი არის სოფლიოში დისნეიმ დაასწრო ყველას პატარა ორთქმავალი ვილი ხო და ეს მიკი მაუსის რაღაც ესეთი საოცარი ქმედებები და აი ამან უკვე მოახდინა ფურორი რა აქამდე ინტერესი საერთოდ გაასმაგა შეიძლება ითქვა ძალიან ბევრ ნიჭიერ ადამიანში ბევრ მხატვარში კინემატოგრაფის წარმოდგენებში წარმოდგენებში ფოტოშოპს სულ რამოდენიმე ქვეყანა იყო სადაც ეს ამ ხელოვნების ათვისება მიმდინარეობდა ნუ ძირითადი წამყვანი ქვეყნები ისი ევროპის ვიცით ჩვენ ყველა ჩამოთვლი და ჩვენთან აი ჩვენზე ცოტა ადრე რა თქმა უნდა 23 წლებში დაიწყეს რუსეთში ამისათვისება უკრაინამ ცოტა ადრე ჩვენზე 27-28 წლები იყო და აი 29-30-იან წლები ზუსტად 90 წლის წინა ჟამია და აქაც ამ დალოცულმა ლადო მუჯირმა დაიწყო ყოველი ეს საქმე. ამაზე მეგობრებო მე მინდა გითხრათ რომ დიმიტრი ბუთლიაშვილს აქვს შესანიშნავი ფილმი გადაღებული ქართულ მულტიპლიკაციაზე, ქართულ ანიმაციაზე და ბატონ ლადო მუჯირზე, რომელიც ისტორიული პიროვნება იყო, რომელმაც მართლა შექმნა ცარელ ადგილზე, შექმნა დიდი ენთუზიაზმით შექმნა ქართული ანიმაციური ქართული ნახატი კინო და მისი პირველი თუ არ ვთები, მართლა პირველი ფილმი იყო არგონავტები, პირველი ქართული ნახატი ფილმი. აქ ერთი რამე უნდა ითქვას. ეს ის პერიოდია, როდესაც მთავრობამ, იმდროინდელმა მთავრობამ გადაწყვიტა კოლხეთის ჭაობის ამოშრობა. ეს ძალიან დიდი პრობლემა იყო. ეხლა ჩვენ ეს პრობლემა ისე აღარ გვახსოვს, მაგრამ კოლხეთი ძირითადში იყო დაჭაობებული და იქ პრაქტიკულად ან არ ცხოვრობდნენ, ან ცხოვრობდნენ ძალიან ასე ვთქვათ რთულ პირობებში, სულ რამოდენიმე ათეული თუ რაღაცა 90 თუ 100 ოჯახი იყო. და ამოშრობა აი ამ ჭაობების იყო სახელმწიფოებრივი საქმე და დაიწყეს ამ საქმის კეთება, მოაშერეს და სხვა შორის კოლხეთში მას მერე განვითარდა მრეწველობა მანდარინების და ციტრუსების და ასე ვთქვათ მოყვანა და ასე შემდეგ. ძალიან პროგრესული იყო ეს. ამისთვის გაკეთდა რამოდენმე ფილმი, მათ შორის იყო არგონავტები. ანუ რო იყო პრობლემა ამოშრობის, აი ამ ჭაობებისა. ამაზე გააკეთეს ორმა დიდმა ქართულმა გენიოსმა ლადო მუჯირმა და ლადო გუდიაშვილმა შესანიშნავი ფილმი, რომლის ფრაგმენტს ახლა შევნახავთ. დიდი წვალებით იქნა გადაღებული არგონავტები. 1935 წელს ფილმი მზად იყო. შემდეგი წლის 4 მარტს პირველი ქართული მხატვრული ხმოვანი მულტიპლიკაციური ფილმი აჩვენეს ბავშვებს. Yeah.
მოგვიყევი ერთი ორი სიტყვა გითხარი აი ამ ფილმზე საერთოდ ლადო მუჯირზე. ეს მართლა ძალიან სერიოზული წვლილი აქვს შეტანილი ლადო მუჯირს ქართული მულტიპლიკაციის შექმნაში და რო არ ყოფილიყო ის რამდენი წლით გადაიდებოდა და რა დონეზე იქნებოდა ჩვენი ნახატი ფილმების მდგომარეობა კიდე საკითხავია. მართალია, ზუსტად ამ კაცის დამსახურება ის არის რომ ხელოვნების დარგი რომელიც უნდა დაარსდეს. მე პირველი გამყვალავი გზის ხო ყველაზე დიდ დარტყმებს თავის თავზე იღებს ცხოვრებაში საერთოდ. ხო და აი ეს აიღო, ეს ხვდა წილად ამ დალუცვილ ადამიანს და ყველა პირველი ტვირთი, ყველა პირველი სირთულე და დიდი სირთულეები, თან 30-იანი წლების ბოლო, 30-იანი წლები, 40-იანი წლები ომის პერიოდი, შემდგომ 53 წელში გარდაიცვალა. ახალგაზრდა კაცი 55 წლის ასაკში. 55 წელი შეეწირა ამ საქმეს. კი, პირდაპირი გაგებით. პირდაპირი გაგებით. ნერვიულობას, უსამართლობას, ჩაგვრას, ჩვენი და ბრძოლას. ჩვენთან ეს შურის დომინირება ყოველთვის იყო საქართველოში. ნუ იქ რაღაც ძალიან ბევრი ხელი შემშლელი რაღაცა ისა. არ იყო მხოლოდ შური. იყო აგრეთვე ჩინოვნიკების სურვილი იყო, რომ არაფერი ქართული არ უნდა გამიტარებულიყო. ზოგის და ზოგის პირიქით. ზოგის პირიქით. აი იქ მათ შორის ეს წიდილი იყო, მათ შორისაც და აი მთელი ეს ორომტილაში შუაში იჭკლტებოდა ეს კაცი. ხო და მაგრამ მე მოვიდა ნიკოლო შენგელაია მოსკოვიდან დაბრუნდა, იმან ხელი შეუწყო, მაგრამ მე დაიწყო ომი, ისევ შეფერხებ, მაგრამ მომიძლოს მაინც გააკეთეს ორი მუთ ფილმი. გააკეთეს. ხო, სამი მეგობარი და ასე შემდეგ და აგიტაციური ფილმი გააკეთეს, გადააჭარბა ჰიტლერზე და სარჟობრივი და ასე შემდეგ რა და და ადოლფ ჰიტლერ. ბადა, качайте. Качайте, пусть он кажется действительно великим. Я порвал, победил. ამ კაცმა რა ქნა იცი, ამ კაცმა ახლა აი ამ დიდი ტვირთის გამო რომლის ზიდვაც გადაწყვიტა აი შეგენებულად და ცოლი ყავდა გასაოცარი სალას პარშიაშვილი იმპერატორი მისი თანამებრძოლი. კი, არაჩვეულებრივი ადამიანი, კარგად ვიცნობდი მე. კი და აი ეს ყველაფერი შეძლო ამან რომ ეს ხელოვნება დაემკვიდრებინა საქართველოში და გარდაცვალებამდე მისი ოცნება ეს იყო რომ თქოთ უმორჩილესად, თქოთ ფილმსაც ესე ქვია, რომ გაკეთდა დოკუმენტური ჩანახატი, რომ გავაკეთეთ, უმორჩილესად თქოთ, რომ ეს ხელოვნება შეინარჩუნო და განავითარო საქართველოს. ეს დარგი, მთელი დარგი. და შეძლო. ლადო მუჯირმა შეძლო და დაამკვიდრა ჩვენი ანიმაციური. მაგრამ აი იმის ის საშუალება ვეღარ მიეცა, აღარ ვეღარც დასცალდა. გარდაცვალებიდან გამომდინარე რომ აი კლასიკურ აკადემიურ ფორმებში გადაიყვანე, იმიტომ რომ სოფლიო აქტუანები იყო დისნეით. უკვე ის ფორმები იყო სამაგალითო სოფლიოსთვის და მთელი სოფლიო ბემბი გამოსული იყო. ვაიმე, მთელი სოფლიო ის დისნეის ფაზავდა. სხვათა შორის პირველად მარწუხი, ასე ვთქვათ, კაი გაგებით მარწუხები დისნეის რაღაც ჩარჩოებიდან გასვლა დაიწყო, ისე სახელი ბუდიში ამის წარმახსოვს, იმიტომ ეს თუ არ გადაიმეორე ხო სახელი მე გავიწყდება ადამიანს. ამერიკელი მხატვარი იყო, მულტიპლიკატორი, რომელმაც სუ სხვა სტილის ანიმაცია წარმოადგენა და აი რაღაცა რო შეიქმნება, მე რა სხვა სტილი შეიქმნა. მე მიხდნენ მხატვრები რას იცი? აი 50-იან წლების ბოლოა და 60-იან წლების დასაწყისი და მეორე. და ეხლაც ესეა. მაშინ გაცხოთ ეს 60-იანი, 70-იან წლები, 80-იანი. რომ თურმე სხვანაირი ნახატი შეიძლება რომ ამოძრავო. არა მარტო ის კლასიკური გვალი დისმანაერე რას ნიშნავს? აი სხვა ტიპის მხატვარი. აი და დაუძახეს მხატვრებს და მოიზიდეს მხატვრები და სხვადასხვა მხატვრები სხვადასხვა სტილის ნახატი წარმოადგენენ. თვითონ ნახატის სტილი სხვადასხვანაირი. თვითონ ნახატზგული, იმიტომ ის ხო ნახატის ამოძრავება. ხო. მაგალითად, აი თუნდაც გავიხსენოთ რუსული ცნობილი მუტფილმი ვინი პუხი. ხო. სუ სხვა სტილის მხატვრობა. და ასე შემდეგ. მე აი იგივე რუსეთში გასაოცარი გენიოსი ნორშტეინი ეს. ნორშტეინი, კი, წინვალე ზღარბი ნისლში იოჯი კუტოვანის უეძახი. ეს ფენომენალურობა განხორციელდა შემდგომში მულტიპლიკაციაში, რომ სხვადასხვა სახის მხატვრობა
გამოძრავება დაიწყეს უკვე და მულტიპლიკაცია მიიღო მრავალფეროვანი სახე უკვე. და ახლა თმა მულტიპლიკაცია ჯერ მარტო თორჯინოზეროაფია თქვა. ეს ხო კიდე სხვა მშვენიერება და სხვა მიმართულება და სხვა სიკეთე ამ ხელოვნების ამ დარგში. ხო და ეს შეძლეს. და თან ახლა გასაოცარი ის არის რომ იმ ნახაც დისნეის სტილის მოძრაობა კი არ უხდებოდა. ყველა კონკრეტულ სტილის ხატვას თავისი მოძრაობა და რა თქმა უნდა და მულტიპლიკაცია სწორედ ამით არის ფენომენი რომ ისეთი მოძრაობებია რომელიც ბუნებაში არ არსებობს. ხო. სიარულია, მაგრამ სიარული არის ისე, ცოცხალი არსებობს ვერ გამის ვერ წერტი. ხო. როგორ დადიან? აი უშუალოდ მულტიპლიკაციური მოძრაობა. უშუალოდ რა. თუნდაც იგივე დისნეისთან აი მაგალითად აი გავიხსენოთ რომ აი პინოკიო რო მიერბის მის სწორილი პინოკიო რო მიხტი მიკი არ მიერბის თუ მიხტის სკოლაში რო გაუშევს ჯებეტო მამამის ეგეთი ეგრე ადამიანი ბავშვიც რო იყოს უპატარაი ცელკი უნარგარი ენერგიაში ისიც კი ვერ გაიგებს ეგრე რა ან თეთრთოლა როგორ დარბის თუ გახსოვს ხო აი შვიდი გნომის ისტორიაში ან შვიდივე გნომი რა რა ტიპები არიან რა ნაირები არიან დეფორმაციები თავის როცა რაღაცა დაიჯახებიან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა და ისა ხო და ხო ნუ ძალიან ისეთი ამითაც მე ნუ ეხლა მულტიპლიკაცია ხო რა მოხდა ეხლა ამ ხელოვნების მოსulit ადამიანების ცხოვრებაში რომ ფაქტიურად აი ამ ბოლო ეს 100 წელია უკვე 110 წელია 1989 წელი ხო 110 წელია რომ სადა რა მოხდა რომ აქამდე არსებული წერილობით ზეპირთხრობით ადამიანის სინამდვილეში არსებული ზღაპარი ზღაპრული ხელოვნება ამ ტექნიკურ მეცნიერული გამოგონების ხარჯზე და ტექმეც ხელოვნების მეცნიერების და ხელოვნების ასე ვთქვათ სიმბოლოთ შერწყმის შეუღლების ხარჯზე იშვა შვილად მულტიპლიკაცია. მართალია, მართალია და ზღაპარი განხორციელ და ზღაპარი განსახიერდა. განსახიერდა ზღაპარი ეკრანზე, მაგრამ განსახიერდა. და ჩვენ ყველა გაზრდილები ვართ ამ ზღაპრებზე. ხო, აი შეუძლია ჩიქავალაპარაკოთ ეს ჩიქები ესეთ კაცია მეორე ქალია ან მეგობრები არიან. ამასინა ფილმ ნახე კიტრების ომი ერთმანეთში. კიტრები დარბიან ძალიან სასაცილოა. და ასე შემდეგ ხო და მე ალეგორიულია როგორ იგავარაკის პირდაპირი არა პირდაპირი აი არაჩეული გადმოცემა არაჩეულებრივი და ქართველებმა როგორ დაიწყეს ეს ყველაფერი დაიწყეს ამ დავალმა ხო შეგვნა და მე რამოწაფეები ყავდა ნახა კაცმა იცი ჯერ ლადო გუდიაშვილს დაუძახა რომ პირველი მუთფილმი მის ნახატებით შემდგარიყო და საოცრად გამოჩენილიყო და იმის პიროვნების ყოფნა იქ ძალიან დაეხმარა ლადო მუჯირს ლადო გუდიაშვილის ყოფნა მის ნახატების გამოძრავება მაპატიე გაწყვეტინებ მე მგონი ეს ტანდემი მე მგონი თუ არ ავსთები პირველი რედაქტორი ამ მულტფილმის იყო გრიგოლ რობაკიძე გრიგოლ რობაკიძე რედაქტორად თავა რედაქტორად მუშაობდა კინოსტუდია ქართულ ფილმში 1931 წლამდე რამოდენიმე წელი იმუშავა და ძალიან დიდი ღვაწლი აქვს ქართული კინოს ქართული კინოსტუდია ქართული ფილმის ჩამოყალიბებაში როგორც ხელოვნების ასე ვთქვათ შემქმნელი კინოსტუდიისა და ანიმაციურ ასე ვთქვათ ნახატი ფილმების შექმნაში ძალიან დიდი ღვაწლი აქვს გრიგოლ რობაკიძეს. ეხლა მინდა კითხო ჩემო დიმიტრი ეს არაჩეულებრივი ხელოვნება რომელიც დაფუძნდა ჩვენთან ლადო მუჯირის ძალისხმევით მე ძალიან კარგად განვითარდა მიუხედავად სირთულეებისა და ძალიან ბევრი კაი მოწაფე ყავდა. აი მოწაფეებზე შეგვიძლია. აი ზუსტად მადმივიდიოდი მეც დიდი მადლობა. რა ქნა იცი ამ კაცმა დაინახა რომ თვითონ ახლა მისი ენთუზიასტური განცდები არ იყო საკმარისი. მეტი იყო საჭირო ამ ხელოვნების კლასიკურ დონეზე აყვანაში. და მეორე მაშინ კლასიკური დონე იყო არც ახლა დაიკარგა ეგ დონე, მაგრამ მაშინ მხოლოდ ეგ დომინირებდა დისნეის სტილი. და რაც უდაოდ უბადლოდ დიდად შვენიერია. თან უკვე 38 წელში ფიფქე და შვიდი ბიჭა გამოვიდა. რაღაცა მონუსხა მსოფლიო დისნეიმ უკვე საერთოდ BMW მხომ საერთოდ 51 წელში. ჩვენი შვილის ნუკლის ნამბობის ასე ვთქვათ განსახიერება გარკვეული ხო და ეკრანიზაცია უფრო სწორედ ხო და დაუძახა უნიჭერეს ადამიანს საქართველოს კინო ხელოვნების ისტორიაში. ნუ მოდი ჩემთან დამეხმარე, მეგობრები იყვნენ. ცოტა ასაკეთ უფროსი იყო ის, ვისაც დაუძახა ახლა საიდუმლოდ უნდა დაუძახო. ხო და დამეხმარე შენერი ძალიან ნიჭიერი და
კეთილი და გულითადი ადამიანი დახმარება წალივით ჭირდება რომ ხელოვნება ის ხელოვნება ჩვენ დასახელ უკვე დავამკვიდრე უკვე არის ის გადავლახე მაგრამ აი ეხლა რომ გახდეს რაღაც საოცარი სახე მიიღოს იყოს სოფლიო დონის არ გამოგდეს ისეთი აკლია რაღაცა მხატვრულობა აკლია რაღაც ეუ ალალადო თამუჯიმა მე რასაც ვაკეთებ და შენი დახმარება მჭირდება შენ ძალიან იჭერი ხარო ეს იყო აკაკი ხინთიბიძე გენიალური აკაკი ხინთიბიძე არკადი ხინთიბიძე არკადი აკაკი ორივე ორივე ეძახდნენ კაკო ხინთიბიძე კაკო ეძახდნენ ხო ხო და ის ხო კინოში იყო სახეობი კინოვალე დაკარგული 64 მიხელა კალმახი რამდენმარეც იცი რამდენმარეც რომ წონა და წრუწუნას ჩიქტაკოწლის პროვას დამშედერების ავტორი არის ცნობილი მიხელა კალმახიძე ფილმიდან დაკარგული 64 დაკარგული 64 და არა მარტო ის სხვადასხვა ციკოდოლიძის დავით რონდელის დავით რონდელის ფილმი არაჩოულ იცი აი რა არის ნიჭიერება ესე იქ ნიჭიერი აქაც ნიჭიერია ნახე ყველაფერი თელი 64-ე შემოვიარე. დაილოცა უფალო შენი სახე. 64-ში მოხდი мамаჩემთან. მეგობრებო, განაგზოთ გადაცემას და მე მინდა ისევ გავიხსენოთ კაკო ხინთიბიძე, არკადი ხინთიბიძე და მისი ფილმების შესახებ. ერთი ორი სიტყვა გითხარი ყველაზე საყვარელი ფილმები არაჩვეულებრივი ფრაგმენტებით. კი განაცვალე მართლაც აი 250-ზე მეტი იმ პერიოდში აი ვიდრე 90-იან წლების დასაწყისამდე შეიქმნა ქართულ ანიმაციის ძინამდვილეში და აქედან ვიცი ბევრი ამაზრის თანამოაზრია რომ განს ყველაზე სტარტის ზეგვირგვინული ადგილი უჭირავს ხინთიბიძეს ამ ჩვენ დაロჩილ წონა და სამი შედევრია სამი ბობას და ჩხიკთა ქორწილს ჩხიკთა ქორწილი სხვათაშორის ლადო მუჯრის ოცნება იყო მაგრამ აღარ დასწავდა და მე მისი მეგობრის ოცნება განახორციელა ხინთიბიძემ ხო ვიცით რა დონეზე ამაზე ხლა არ გავჩერდები ჩემი მთელი უამრავი თაობები და ბევრი ბავშვიც ვინც მშობლები ცდილობენ რომ არ აჩვენონ ქართული ფილმები არის ასე თუ ისე ხო დღევანდელი თანამედროვე ტექნიკის ხარჯზე რომ ნახონ თუნდაც იგივე ინტერნეტით მე მახსოვს ასე თუ არწები რომ სუხიშვილებიდან აიღეს ეს ცეკვები სუხიშვილების ცეკვები აი გეტყვი სუხიშვილებიდან სუხიშვილები რაიხმარნენ წუნარო ცეკვავს წუნარო ცეკვავს ხო წუნარო ცეკვავს და ეგ წუნა ჩხიკთა ქორწილში დაუზახა შავგულიძეს. აა ესე რო აკეთებს. ესე რო აკეთებს წუწუნა. ესე რო აკეთებს. გაიხსენეთ ქეთო და კოტეში? აა ხო. ბოლოსი შავგულიძე რო შემოდის გაჭემული და ესე რო აკეთებს. ხო ხო ხო. ერთი ერთია. შავგულიძეს დაუძახა და გოძიაშვილს უძახდათ მაკაცები იყვნენ რა და გეხოცები და გარშემო დაჟდებდნენ მულტიპლიკატორები ესენი მოძრავნენ ესენი ხატავდნენ ჯერ ესენი ხატავდნენ ხო გიორგი შავგულიძე აკეთებდა აი ამ მოძრაობებს და ისინი ამას იყო და მე გოძიაშვილს თხოვა გახმოვანებაში დამეხმარეო რა და ის წუნაწუნაში ის პატარა თეატრის იმას აქვია უშტაბაში როლს ასე ვთქვათ და საქმე რაშია იცი ჩვენთან მოსახლეობას ჩვენთან ამომლებს არ აქვს ალბათ ბევრს დაკვირებული დაკვირი არ ბევრი არ არის დაკვირებული რომ ჯერ წუნაწუნა შექმნა და მე გადაიგეს მე გადაიგო ჭიაურელმა დაკაის დაკარგული 64 კი არა კაცო რაც გინახავს ვეღარ ნახავ მერია ის გადაიგე მერია აბა მერია ხო ის წუნაწები 65 წელს 66 წელშია თუ არ ბოდი შეეცა მე მახსოვს ჭიაურელი ის 61 წელშია გადაგებული აღთოვანებული იყო იმ კაკოხინთიბიძე ჯერ არის გადაშექმნილი წუნაწუნა და რატომაც ხაზგუნი ის არის მუთფილმი ფილმის მიღება ამდროს არის პირიქით ხო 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 და აი ის ვიურწურები ის ნა წუნაწუნა ჩხიკთა კოზიში სულ ვერი დავითაშვილი შექმნილია წრობაში ყველგან ხო და ესეთი ადგილს ყვება მერი დავითაშვილი რომ ვერაფრით ვერ მოვიფიქრე რა გამეკეთებინა იმ ყარაჩოხელების სცენაზე როცა ტივით მიცურავენ ფიცხელა და მისი მეგობრები წუნას დასახმარებლად ხო და თეთრ და კოტე ხო და არა მუსიკა ვერ მოიფიქრა დაიქნა და თეთრ და კოტე კი ეს ყარაჩოხელების ეს განის ვიზუალურად მაგრამ მუსიკა ხ
ხო და ხინტი ბიძე კიდე უბნება რომ რა ვქნაო შენ ისეთი კარგი ხარო აუცილებლად შენ უნდა გამიკეთო ესეცო ხო და სათავეში ისეთი მიდგომა ქონია რომ რაც არ მოიწონებოდა და მიუტანდიო მე უნდა აი გენაცვალე შენ კომპოზიტორს მიუტანი აი მე არ მჭირდებო გურული ხო იყო და ხინტი ბიძე ხო და ყველაფერი მოსწონს აი აქ გაიჭედნენ ასე ვთქვათ უკაცრავად ესეთ ჟარგონზე ხო და დაურეკა უცბად ტელეფონზე მიხელ ჭიაურელს ხინტიბიძე. არის გამიშა მიშველი რაღაცა ისა ჩემი ახალგაზრდა კომპოზიტორი ამ ადგილზე ვერ მოგვარდაო. და იმან წაუღერ ექიდან. ერთი ძველი ქალაქული მოტივი მაქვსო. ადანდალი დანდალიო, ჩემი ოქროს შანდალიო, რაღაცა წაუღერა რა. საყვარლის ეშხითო. რაღაც ის ნამდვილი სინამდვილეში ძველი ქალაქული არაჩოკული რაღაც მოტივია და ამაზე გააკეთა პირველად მერი დავითაშვილმა და მერე ლაგიძემ გააკეთა ცოტა სხვა ვარიანტში უკვე იქ ფილმში. ხო. რეზო ლაგიძე. აი ესეთი ურთიერთობები ქონდათ, აი ურთიერთობები ქონდათ, რა ურთიერთობებით იქმნებოდა შეიძლება. ერთმანეთს ეხმარებოდნენ. რეჟისორები, კომპოზიტორები ერთმანეთს და თან იყო ძალიან აი ესეთი ადგილებიც, რომ ჯერ ცხოცხალი იყო მუჯერი და ხინთიბიძე წერს წერილს, ეგე წერილს გადავეყარეთ, რომ ლადო ეს რასაშინელ ჯოჯოხეთში გაგიძლიაო რა. როგორ გააკეთე მუთფმები? აი ხლა ისეთ მონერებს ისე მოკმედებს ყველაო, ირგვლიო. რამის თავი გავანებო ამსაკუთრებს, მაგრამ რახან შეკმირდი აუცილებლად უნდა თავიდან ეს უბრალოდ რომ ეხმარებოდა. თავ ნამაცი მთასრულები ერთ პირველ მოთულებს გააკეთეს ერთად. ხო. ხო და აი მე გარდაიცვალა მუჯერი და გააკეთა ეს შედევრები. სხვაც აქვს, კაცო, ნიკო და ნიკორა, წავიჩუკა, ეს პირველი ფილმები, სუპირველი ფილმი წავიჩუკა, ხინთიბიძის ჯაფარა უფრო სწორედ, სუპირველი არის ჯაფარა, წავიჩუკა, ნიკო და ნიკორა და მე ესე მოყვა, მის მე გააკეთა ნახევარ ტიტილა, ქორბუდა, მაგრამ ეს სამი საოცარია. ეს ბოლო სამი. არა, შუაში ეს სამი. შუაშია? ბოლოები არის ნახევარ ტიტილა და ქორბუდა. ნახევარ ტიტილა წავი ფილმია. ხო და აი ესეთი ამბებია და მიმდინარეობს ეს ყოველდღიურ საქართველოში. აგრეთვე ინტელიგენტი ხალხი შრომობდა ამ საქმეში, მათთან ერთად შალვა გედევანიშვილი. ო, სერიოზული. ხო. ოთარ ანდრონიკაშვილი, ორივე მართლა თავადიშვილები იყვნენ წარმოშობით. ხო. მაგათმაც არაერთი ესეთი რაღაცა მშვენიერი კარგი ანიმაციური ფილმი და საინტერესო საქმის გასაცნობად მოვიდნენ თბილისის კინოსტუდიის ნახატი ფილმების საამქროში ქალთა მე-13 სკოლის მოსწავლეები. რეჟისორმა ვლადიმერ მუჯირმა სტუმრებს უამბო შემდეგი. მულტიპლიკაციური ფილმების გადაღების დროს ყველაფერი დამოკიდებულია მხატვრის ფანტაზიაზე, რომელიც სცენარის მიხედვით პირველად ხატავს მოქმედების ადგილს, ანუ ფონს, შემდეგ კი ტიპაჟსა და მიზანსცენებს. სტუმრები გაიცნენ ახალი ფილმის დამდგმელ კოლექტივს. ხო და უამრავი მუთ აი 250 და რამდენი აქვს, რამდენი გვაქვს და მეც არ ამა ყველა ნანახი. 250 იმ დროს შექმნილი, ეხლა იმის მერე ხო რაღაცები შეიქმნა. 250 მულტფილმია. კი, ქართული მულტფილმია, რაკენან ზოგი შედევრია. კი. დიდი ნაწილი არის კარგი. ხო. ну რაღაც არის ისეთი რომ ხატულად არ გამოვიდა ესეთ სათანადო მაგრამ მაინც იცი აი ესეთი ისტორიული წობა აქვს რა იქ ხო ყველა ფილმში არ გამოსულშიც რაღაცა კარგი არის რაღაცა კარგია და რაც თავარია მახსოვს ცხონებული რეჟოცხეიძე მითხრა ერთხელო რაც თავარია არც ერთი არ არის მავნეო მავნე არც ერთი არ არის არც ერთიო მართალია მართალია ყველა სასარგებლო თვეში ერთი მულტფილმი კეთებოდა. წელიწადში 12 მულტფილმი კეთებოდა მაშინ. კი, ბოლოს. ბოლოს უკვე თავიდან დაიწყეს ერთი, იუმატეს 2, 3 და განვითარდა. სულ ყველა იყო მუჯირის და ხინთიბიძის შთამომავლები. მაგალითად, არაჩვეულებრივი ფილმები არის მე დღესაც ძალიან მიყვარს. ჭირი გახსოვს ფილმი. კი, კანის ფესტივალზე. კანის ფესტივალზე მიიღო გრამფრი. ოქროს პალმა. ხო, ოქროს პალმა მიიღო. დათო თაიშვილი იყო ავტორი. გელა კანდელაკის, ასე ვთქვათ, სტუდიამ გააკეთა. ხო, გელა კანდელაკი, ხო. კაჟი დო, მე მოხდო ტიმა ეიფნა.
ძიტ აი მაგაშია მადლ დატონა ბუბა ის რო აი შემახსენეთ ამდე პარაქში გამეფანტაგონება აი მართლაც ექსიკეთე იყო რომ თაობები წამოყვა მე ამ ყველაფერს ეს 90 წელში ხო კეთდებოდა და მას თაობები აკეთებდა კომბლეში შემოვიდა კი შემოვიდა თაობა 60-იან წლების თაობა შემოვიდა დაიწყეს პირველი თოჯინური მულტფილმის გაკეთება ანუ მუჯისაც უნდა მაგრამ არ დასწავდა და მე მაწუნე ვანო ესეთი პერსონაჟი ყავდა მოფიქრებული მე მაწუნე ვანოა მუჯის მამის არ დასწავდა და პირველი თოჯინური ფილმი გოგი კასრაძე გივი კასრაძე ამ გააკეთეს. მე იყო ესეთ პირველ თოჯინურ ფილმს ასე სიკო და ნიკო 61 წელში გაკეთებული და აი უკვე თოჯინური ანიმაცია საერთოდ განსაკუთრებით გოგი კასრაძე და კარლო სულაკაური მუშაობდნენ ამაზე. კარლო სულაკაურის საზამთროს რაღაცა. იგი შესანიშნავია. გოგი კასრაძის ეს ცნობის მოყარე ერთი პერსონაჟის მუტფილმი მაშინ ძალიან სოფლიოში ფესტივალებზეც გამარჯვა მიხეილ კობახიძე იყო სცენარის ავტორი. ჩვენი ცნობილი კინორეჟისორი მიშა კობახიძე სცენარის ავტორი ხო და რომელი ფილმის ერთი პერსონაჟი არის შემოდის და ქვა არის შუაში და უნდა ამ ქვის გადაგდება რა ერქვა ცნობის მოყარე ცნობის მოყარე ხო ფილმი რამინა გახსოვს ეგეთი ფილმი რამინა როგორ არა ეს შედევრია შედევრია ბახანოვი იყო მიშა ბახანოვი იყო და საწყალი არ დასწავდა გარდაიცვალა აკეულა ხო ავარიაში მოყვა და ილია დოიაშვილმა ხათო ჩემ პედაგოგი იყო ჩემ დასასიკეთოდა და ილია დოიათ კი ილია დოიაშვილმა დაასრულა მერე და მერე მოვიდა ეს ორი დეკთაობა ილია დოიაშვილი, მერაფსარალიძე, გონდოშოვში ტაიშვილი, კარლო სულაკაური, სალამურას თავგადასავალი გააკეთა მერე მრავალსერიანი ფილმი. ბახტაძე იყო კიდე. და ვახტანგ ბახტაძეს მანამდე, ხო, აი ეს როგორ ბაპატიოს როგორ დამოუწყდა ჩემ პედაგოგი იყო აი სირცხვილი მე რა. ვახტანგ ბახტაძემ რაკნა 53 წელში ბრიმურჯირი რო გარდაიცვალა დახურეს მო სტუდია. ხო და ამ დალოცულმა ვახტანგ ვახტაძე არ ვიცი ხლე რა მოხდა მაგრამ ეს კი მოხდა რომ ეს ფაქტია ეს ისტორიული რომ მოსკოვში რა თქმა უნდა კარდაკარია რა ნუ თბილისში სადაც საჭირო იყო კარდაკარია კაბინეტებთან ამის ათენებს და აღამებდა ჩინოვნიკებს კაბინეტებს და რომ ყველა გაიხსნა და 2-3 წელიწადში 2016 წელს კვლავ გახსნეს მულტიპლიკაციურის ფონდი. ხო და გადაიღო შესანიშნავი სერიალი ხელმარჯვე ოსტატი და სან-ფრანცისკოში პრიზია იყო და რა მოიწონა ცით აი სოფლიოში აი ამ დარგის მიმდევრებს და ხელოვან ხალხს მადამდი იყვნენ უკვე კარგად აპრობილებული გაცოცხლებული თაგუნიები, ლომუნიები, ვეფხუნიები ასე ვთქვათ. მაგრამ აი რაღაცა ტექნიკური სათამაშო ასე ვთქვათ. პერსონაჟი ტექნიკური რაღაც აწყობილი ჭანჭიკებისგან, ჭანჭიკელა ქართულად. მინტებისგან, იმისგან აწყობილი პირველი წარმოადგენა რობოტული რობოტის ასე. ხო და თან კაცო წარმოადგენდა აი რა არის ეცი მეცნიერება შემოიტანა მულტიპლიკაციაში. მაგასაც პირველად სოფლიოში. პირველად. აი მეცნიერებაზე მსჯელობა, მეცნიერული მიღწევების ჩვენება ბავშვებისათვის. კიბერნეტიკა. მე ვიყავი სწორედ ის ბავში, რომელიც გატაცებული იყო კომპიუტერი, სადაც ჩვენ ადიო პირველი შევარაჩვენა, ხო? უყურებდით ამ ფილმებს და მთელი ჩემი თაობა სიამოვნებით უყურებდი და სწავლობდა გაგვირებული, როგორ შეიძლება ჭანჭიკი გაცოცხლდეს და იმოძრაოს როგორც ადამიანმა. ყველაზე მეტი მუტფილმი იმ დროს მოახერხა და გადაიღო ბახტაძემ. ქართულ მულტიპლიკატორებს შორის 22-მდე მუტფილმი აქვს შექმნილი და ყველა არის კარგი. ხო და მე შემდეგი თაობა რო წამოვიდა ის მერაფსარალიძე, რო ვთქვით ბონდოშოვი შტაიშვილი, ილოდოიაშვილი ეს ყველანი კოტე მაცაბერიძე, იოსებ სამსონაძე, შადიმან ჭავჭავაძე. ამათმა რაკნეს იცი? ამათმა შეხედეს და გაუშვათ სხვა განცდები. თან მაშინ ამ სოფლიო სხვა მოთხოვნილება ქონდა და ჩვენს საბჭოთა კავშირის რეალობასაც და შექმნეს სატირული ანიმაცია.
Мирам Сарайлидзе დამსახურება რა არის, ძი? Შეძლო ის, რომ ისეთი ტიპის ანიმაციები გაკეთა, რომელიც დიდისთვისაც საყურებელი არის, სასიამოვნო ბავშვისთვის. ეს ძალიან ძიმარა. კი, მაგალითად სოფლის მაშენებლები. ხო. სოფლიშენ ებას რა უნდა და ეს ყველაფერი. სუ მერაბ სარალიძეა და ის აი ეს სიკეთე მერაბ სარალიძემ სხვანაირად თუ თავისი ნიჭით მან ეს შეძლო. ძველი ტრადიციები აღადგინა. ხო, მე ნუ ახლა როგორც ყოველთვის მუსიკა როგორ უხდება ყველაფერზე კინოს და მულტიპლიკაციასაც და სადაც მუსიკალურია, მულტიპლის მუსიკალური ყველაზე მეტად უბრალოდ დამახსოვრებელი და გამარჯვებული. თუნდაც იგივე საყვარელი კომბლე გივი კაცრადის კომბლე. პოჯენური ანიმაცია. კომბლეს რა. მიყვარს და მიყვარს კაკლაში ზია და თქვა. შენ ამიტოსო კაცი შეხედავს. მიყვარს და მიყვარს ჩამოვარა. ხო და არაჩვეულებრივი სიმღერაა. მოისმინოთ ერთი ფრაგმენტი ამ სიმღერიდან. მიყვარს მა და მიყვარს ჩამა. თენდება თუ ამდება. შემწვარი და მოხრაკული. სიზმარშიც მელან თება ცვადები და ჩახოხბილი ცხელი შოთის ფურები ხიზილალა ჩურჩელები ღვინიცავს ჩურები ესეთი ძალიან სასიამოვნო ხო და კარგი გადაცემა გამოგდის მე მე მიხარია აი რომ ლაპარაკობ რომ მიმყავს ეს გადაცემა ბედნიერი ვარ იმიტომ რომ ჯერ ესეთ ბავშვობას ვიხსენებ და თურმე ეხლა კიდე დავინახე ჩემთვის რომ რამხელა ღვაწლი აქვთ ქართულ ანიმატორებს საქართველოს წინაშე ჩვენი ბავშვების წინაშე 250 ფილმი შექმნეს რთულ პირობებში როდესაც ძალიან უჭირდათ ცოტა ჩვენში დარჩეს ცოტა ზემოდან უყურებდნენ ასე ვთქვათ მულტიპლიკატორებს რომ აა საბავშვო ფილმებს აკეთებენ და არესმოდათ ის ეხლა უფრო გესმის ჩვენ როცა აღარა გვაქვს რომ მულტიპლიკაციას ნახათ ფილმებს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ ბავში ყალიბდება მულტიპლიკაციით და მულტიპლიკაცია აყალიბებს ბავშვს, ანუ საზოგადოებას. ეს არის განუყრელი, ეს ერთად არის და ჩვენ ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება და ჩემის აზრით კინოში ყველაზე მთავარი დარგი კინოს დარგებიდან არის სწორედ ნახატი ფილმების დარგი და ნახატი ფილმებს აქვს ბევრად უფრო დიდი მნიშვნელობა საზოგადოების ფორმირებისთვის ვიდრე რამე სხვა. თავიდან ბავშვიდან და თავიდან რა თქმა უნდა 1 2 3 4 წლის ბავში უყურებს 5-10 წლის ბავშვები უყურებენ და ბაძავენ და ისეთები ხდებიან როგორც შენ კარნახობ ეკრანიდან. რამხელა მნიშვნელობა აქვს მულტიპლიკაციას და ნახატ ფილმებს საერთოდ. ყოველ შემთხვევაში კეთილად მოქმედებს რო იტყვიან რა. კეთილ განწყობას უტოებს და აი თუნდაც იგივე ეს აი და გოგი კასრაძის უკაცრავად ეს ბოლოს აი ისე იყო რომ უფრო კიდევ დაუბრუნდნენ ეს ჩვენი რეჟისორები, აი თავის რეჟისორები საბავშვო ანიმაციის განცდები გაჩნდა ისე როგორ ჩანს და ერთ-ერთი უსაყვარლესი მულტფილმი ბუდა ბუდათოვლის გუნდა გოგი კასრაძეს. ხო. და ვიოლა ქაროსანიძის მისი მეუღლე ოპერატორი. არაჩვეულებრივი. ვიოლა დიდი სპეციალისტი თავის. კი. ხო და აი ისეთი გასაოცარი იმ სცენაზე ყველა ბავშვს უტირია თითქმის და დიდებსაც ეტირება და ეტირება და იმასაც ნაკინები რომ მოარბენინებს მორბისეს გოგონა ნაკინები და რომ მოვა უკვე დაუდარიობა ხდება ხო ყველა ეტირება მასლაიას ხო აი აქ ეს ამას მინა კიდე გაუსვა ხაზი რომ თითქმის ყველა ჩვენ ძვირფას და დიდ კომპოზიტორს აქვს ნამუშევარი ქართულ მულტიპლიკაციაში. და არაჩვეულებრივი მუსიკა შექმნეს მულტიპლიკაციაში ჩვენ. ლაგიძეს ჩვენ ბასილაიასმა. ხო. ჯანოკახიძეს. შენ ხარ ჩემი ბატონი, განსაკუთრებით ამათ. ჯანოკახიძე დომინირებს ყველაზე მეტად. მერი დავითაშვილი, ჯანოკახიძე, ანრი ბასილაი. რისი თქვა მითხა, მაპატია გაწყვეტინე. ანუ რო არ ყოფილიყო მულტიპლიკატორების შეკვეთა, ეს მუსიკა არ დაიწერებოდა. ეს მუსიკა, ეს გენიალური მუსიკა ჩვენი მულტიპლიკაციდან დაიწერა მულტიპლიკაციისთვის და შეკვეთით იყო გაკეთებული ყველაფერი. რამდენი სიკეთე მოაქვს კინოს და ამ შემთხვევაში მულტიპლიკაციას.
ხო, შემდეგ მოვიდა კიდევ ერთი თაობა ქართულ ანიმაციაში. აი წერა რო თქვით, ბატონი გელა კანდელაკის მიერ დაარსებული ჯგუფის თაობა. თაობა, ასე ვთქვათ, მაშინ დაარსეს თეატრალურ უნივერსიტეტში პირველად ეს მულტიპლიკაციის რეჟისორის ასე ვთქვათ სპეციალობა. ეხლაც ფუნქციონირებს ძალიან კარგად. კი. და მოვიდა პირველი ესეთი გამორჩეული, გამოკვეთილი თაობა, მაშინ პატარა ბიჭები ხო უკვე დიდი კაცები არიან, ლადო სულაქველიძე, დათო სიხარულიძე და ეს ცხონებული სამი აღარ არიან ცოცხალი. ერთმანეთს ლევი კოჭკონია, დათო ტაყაიშვილი და რეზო გვარელიანი. მათ მოიტანეს სხვა ხელწერა, მაგათ სხვა ფორმები, სხვა ნახატი, ხატრობა ისე, აი მაგას ზღარაცა თქვით, აი ძალიან ყოველთვის განვითარებით ხასიათში არის მულტიპლიკაცია, იმიტომ რომ აი რაც უფრო ახალი მხატვარი შეიძლება შემოვიდეს ანიმაციაში, კიდევ ახალი გამოხატულების ანიმაცია შეიძლება შეიქმნას. მხატვარზე არის ძალიან დიდი მნიშვნელობა ანიმაციაში, მხატვარს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ხო და მაგათ მას შექმნეს უფრო იცი როგორი ფილოსოფიური უფრო რაღაცა სხვა ხასიათში წავიდნენ, მაგრამ საბავშვო თემას თემა მანდაც არ იყო რაღაცა ისეთი დომინირებული მაგთაობის შემოქმედებაში იყო, მაგრამ მაინც უფრო ფილოსოფიურ ხასიათში შექმნილი რაღაც ისეთი მშვენიერი ნიმუშები და წარმოადგენს ბატიტასიკო. მაგრამ აი დათო ტაყაიშვილმა უფრო შეძლო თავისი ბატიტასიკოთი და გარკვეულწილად ბაბაჯანათი, რომ უფროსი თაობის და უცროსი თაობის მაყურებელსაც რაღაცნაირად შეუძლია რომ ნახოს. და ლადო სულაქველიძეს მეფე და ჩიტი კიდე იქ სიმღერაც არის ვატო კახიძის დღეს რა ხდება მითხარი? დღეს ყველგან რაღაც ერთგვარი ის არის დეფიციტი, იმიტომ რომ ისეთი ტიტანური შრომას მოითხოვს ანიმაცია და ისეთი განსაკუთრებით ნიჭი უნდა, რომ არ არის ეს ფენომენი, აი ნართალი, იშვიათი მოვლენა, ურთულესი დარგი. აი ეს არის ფენომენი კი არა, უფრო სხვა ტერმინი მინდა, ფუფუნება რო იყვია. თვითონ სპეციალისტი არის ფუფუნება სინამდვილეში რა, ხო, ანიმატორი არის ფუფუნება ქვეყნისათვის. კი, ახალგაზრდები მოდიან, აი მოსაძებნია ეს ახალგაზრდები და სანახავი საერთოდ აბა რომელსაც აქ უკვე ისეა ამის განცდა, საერთოდ ამის ამ საოცარი ხელოვნების თავის მხრიდან კეთების განცდა, რომელიც ხო თავისი უნდა დადოს ის ხო სხვისას ვერ გაიმეორებს არ არსებობს, ხო რა თქმა უნდა, დახმარებაა საჭირო, დახმარება აუცილებლად მისი განცდა, დახმარება, აი ეს ტანდემი, ეს შეხვედრა, ამათი ნახვა, მოძებნა, რომელიც უფრო წინსა მეტად აქვს შესწავლილი და ვის უფრო წინ გადადგმული ნაბიჯები აქვს, ვის აქ ეხლა დაწყებული და აი შეიძლება ეხლა ვისაც აქ დაწყებული ისეთი დიდი სურვილი ქონდეს ამისი, რომ ის რომ სწორედ წარიმართოს მისი მდგომარეობა, რაღაცა საოცრად წაადგეს ამ საქმესაც და თუნდაც თავის ცხოვრებას და თავის ნიჭს და თავის პიროვნულ განვითარებას. ესე იგი, აი ამ ჩვენ ნახატ ფილმებზე დასკვნა შეიძლება გავაკეთოთ ასეთი, ხო? არის ესეთი მულტიპლიკატორი არახალგაზდა 50-ს გადაცილებული ასაკეთ, მაგრამ ახალგაზრდობიდანვე ზაუშენგელია. ახალგაზრდობიდანვე გულმოდგინეთ, აი ენთუზიაზმით და გულითადად მომუშავე ამ საქმეში. შეიძლება ითქვას, რომ მარტო. ხო და ეს ის შემთხვევა არის, სადაც ალბათ პირდაპირ გაგებით აი არ გამართლდეს ის ლამაზი ანდაზა ქართული მარტო კაცი პური შემაშეს ბრალიაო, იმ გაგებით რომ თითქმის მარტო, ნუ აი გარკვეული სახის თანადგომიდან, მაგრამ ის თანადგომაც აი ამ კომპოზიტორის მუსიკა კომპოზიტორი თვითონ არ არის, აი ვინმე ასეთის თანადგომა, თორე ანიმაციას მარტო ქმნის თვითონ და ქმნის რაღაცა გულითად ანიმაციას. კლასიკური ფორმები აქვს ძანზეთ კარგად შესწავლილი, იგივე ჩვენი აი შეყვარებული მაყურებელი რომ დისნეის ფორმებზე არის, კლასიკური ფორმებია კარგად შესწავლილი, თავისი ხელწერაც შეხმატა იმ შესწავლილს და აკეთებს კლიპი იქნება თუ ფილმი იქნება, განსაკუთრებით ახლა ბოლოს დაასრულა ზურიკელას ლექსები.
გოჭები, დაზდევს კუჩში მურია, ლანძღვითა და გინებით. მთელი ეზო დათხარეს, აწაწინა დინგებით. გუში დოქი გატეხეს, ჩაიპარნენ ყანაში. დაერივნენ წიწილებს, მერე ჩაწვნენ ტალახში. და რაც შეეხება აი მაგალითად დღეს ზრუნვას უკვე როგორც ვთქვით მანამდე შექმნილ ქართულ ანიმაციაზე რომელიც ნამდვილად აუცილებლად წარმოსაჩინა წარმოსადგენია ჩვენი მაყურებლის წინაშე და ბავშვების წინაშე საოცრად კარგ საქმეს აკეთებენ კინოსტუდია ქართული ფილმი გიორგი ხარებავას მხრივ და სახელმწიფო არქივი გიორგი კაკაბაძის მხრივ ეგრე ას დაახლოებით ორი არაჩეული ანიმაცია რაღაცა შენიერი სიმბოლური სახელი და აკეთებენ ჩვენი ქართული მულტიპლიკაციური ფილმების განახლების პროცესს. განახლების როგორ გასუფთავების და ახლების გასუფთავების რომ ტექნიკურ გასუფთავებაზე ელაბარებ. ბავშ რომელიც მიჩვეულია კარგ ვიზუალს დღევანდელი ტექნიკური საშუალებიდან გამომდინარე, კაი ვიზუალის ყურებას მისი თვალი არ გაიქცეს თვალი იმის გამოყენებას გამოიყურება. მე მინდა გითხრათ რომ ქართული ფილმები, ნახატი ფილმები თავის დროზე არის გადაღებული უზადოდ. არაჩვეულებრივ გამოსახულებას, სარკესავით გამოსახულება შემოქმედებითი მაღალი დონე არის, ფერები ძალიან მაღალი ხარისხის არის და შესანიშნავი სინათლით არის ასე ვთქვათ განათებული ქართული მულტიფილმების კადრი, რომელიც დროთა განმავლობაში დაიკარგა, ოღონდ არა დედანში, არამედ იმ ასლებში, რომელსაც ჩვენ უყურებთ და დღეს ამის განახლების პროცესი მიმდინარეობს, რომელიც არის ძალიან რთული პროცესი, არის ძალიან ძვირადღირებული პროცესი და ამას წარმატებით აკეთებს ბატონი გიორგი ხარებავა და ბატონი გიორგი კაკაბაძე. მადლობა გადაუხადოთ მათ. კინოსტუდია ქართულ ფილმში ვიპოვეთ ჩვენ იყო ამის ასე ვთქვათ დუბლ ნეგატივი, ქართული ვერსია და ეს გამოსახულება ავიღეთ ამ ზუსტად ამ ასლიდან. ბომბორა სწავლას იწყებს, სახლობანა, საზამთრო, თერძი ბესოცხრა, ანიმაციური ფილმი უკვე მზად არის დიდ ეკრანზე გასაცოცხლებლად. დროთა განმავლობაში, მულტიპლიკაციის განვითარების დროთა განმავლობაში, თვითონ მულტიპლიკატორები მივიდნენ დასკვნამდე და ისეც უწერიათ კიდეც, რომ მულტიპლიკაციური ხელოვნება არის მეცნიერება, რომელიც სწავლობს მოძრაობის საიდუმლოს. ძალიან სწორი განმარტებაა. მე დავამატებდი რომ მულტიპლიკაცია, ნახატი ფილმები აყალიბებს საზოგადოებას, ზრდის ჩვენ ბავშვებს და თუ ჩვენ გვინდა ჯამრთელი, კეთილი, ჰუმანური და განათლებული საზოგადოება ყავდეს, ჩვენ უნდა საფუძველშივე ბავში გაშება თუ არა რამოდენიმე ხნის მერე 1-2 წლის რომ გახდება უკვე უყუროს არა იმ ფილმებს რომელსაც ახლა უყურებს, არამედ დიდ ხელოვნებას ლამაზ ზღაპრებს, რასაც ასე შესანიშნავად ქმნიდა ქართული ნახატი ფილმები სტუდია და მისი შესანიშნავი წარმომადგენლები. მეგობრებო, მე მინდა ახლა კიდე გითხრათ, რომ ეს ჩვენი შესანიშნავი სტუმარი დიმიტრი ბუთლიაშვილი არ არის მხოლოდ მულტიპლიკატორი. ისორი ძალიან კარგი კინორეჟისორი, დოკუმენტალისტი, რომელმაც რამოდენიმე კარგი ფილმი გადაიღო და ჩემზე ძალიან კეთილად და დადებითად იმოქმედა მისმა ფილმმა ცისფერი ტრიო, რომელიც ეძღვნება სწორედ ამ ჩვენ შედევრების შექმნელ მომღერლებს და გითხარი რამოდენიმე სიტყვა ამ ფილმზე, როგორ მუშაობდი და საერთოდ რატო გადაწყვეტე ამ თემაზე ფილმის გადაღება? რა არის იცი, აი მადლობა ამ თემას რო შევეხეთ. ჩემი მეგობარ, ძილფას მეგობარ, თანარეჟისორ, თანა შეიძლება ითქვას, ნუ არა ხმამაღლა. თანამოაზრე. თანამოაზრე და სადღაც ესე მოკრძალებულად თანამებრძოლ გიორგი ჭუმბურიძესთან ერთად ვაკეთებთ, თუ ვაკეთებთ ამ მიმართულებით მოწადინებას და რა არის იცი, აი ის გავითავისეთ, რომ რამდენათაც შევძლებთ ჩვენ ჩვენი მხრივ, აი ჩვენსავით რამდენიმე კიდევ ჩვენი კოლეგა მუშაობს, რომ აი ეს ეგრეთ წოდებული კინოძეგლები მიუძღვნათ ამა თუ იმ პიროვნებას და ამ თემას და ამით ჩვენ ნიტაც შეიძლება ქართულმა ადამიანმა იამაყოს და უამრავი სამაყო გაქვს პერსონების სახით და არსებული რაღაცა სხვადასხვა ისტორიების სახით მათზე შეიქმნა ეგ როგორც თქვი ერთგვარი ესეთი გულითადი კინოძეგლები და აი ძალიან ძალზედ გახარებული ვართ რომ ცისფერმა ტრიომ გვანდო ეს
ამბავი ამ რამდენიმე წელი ოდე წლის წინ 40 წლის იუბილესთან, მათი 40 წლის იუბილესთან მიმართება. ნახე ეს ფილმი, ეს მართლა ძეგლი. ცისფერი ტრიო არ ვიცი ხო, ყველა უბეტესი თანამოაზრეები ვართ ამ საკითხში, უბეტესად ჩვენი აი ქვეყნის ცხოვრებნი, რომ ყველას მოწონს ხო, რაღაც არ ვიცი. ყველა არაჩვეულებრივი ანსამბლია. ხო, აი ქართულ მუსიკალურ დიდ საგანძურში ერთი დიდი მარგალიტია რო. მართალია. მეგობრებო, მადლობა გადაუხადოთ აი ამ ენერგიით, სიცოცხლით, სიყვარულით სავსე ადამიანს, დიმიტრი ბუთლიაშვილს, რომელსაც ყველას გვიყვარს ჩვენ წრეში. შეგვაყვარა თავის სიალალით, ნიჭიერებით, სიყვარულით, ქართული კინოსი, საქართველოს სიყვარულით, სიყვარულით კონკრეტულად მულტიპლიკაციის, ყველაში ჩვენში გააღვიძა პასუხისგებლობის გრძნობა, რომ მეტი ენერგია ჩავდოთ იმისთვის, რომ გადავარჩინოთ ქართული მულტიპლიკაცია, ქართული ნახატი ფილმები. მადლობა უნდა უთხრა ამ ბავშვივით დევ გმირკაც, რომელმაც გმირობა ჩაიდინა იმ გაგებით, რომ ძალიან სერიოზულად დაძრა ქართული ნახატი ფილმების გადარჩენის საკითხი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ამბავი მოხდება, აღორძინდება ისევ ქართული მულტიპლიკაცია, იმიტომ რომ ძალიან კარგი სპეციალისტები ყავს ამისი და ყავს შიდაწვის ზრავა, ასე ვთქვათ, რომელსაც ჩვენ ვეძახით შიდაწვის ზრავას, იმიტომ რომ კაცი ვერ ისვენებს, ვერ ასოდეს და არ იცის რა არის დაწყნარება, სანამ არ გაკეთება საქმე. ვნახოთ ფრაგმენტი მის და გიორგი ჭუმბურიძის ფილმიდან ცისფერი ტრიო და დავემშვიდობოთ ერთმანეთს. კარგად ზამთრობთ. ნახვამდის გულითადი მადლობა მოწვევისათვის და საუბრისათვის. Sakaratvelo.